მისვლა გავაკეთოთ ეხლა თუნდაც ცენტრალურ მთავრობა ეს პრობლემა იყო ამას ერთ-ერთი ზადაშო ხო ჩვენ ხა რობერტ მაიცის გარდა თქვენ გამიყოთ ძალიან სავალალო ახლა ერთი რომ გადავარდეს ხომ ეს 82 ეს კვარტალი მთლიანად არის გადასასახლებელი მაგრამ ამისას ბიუჯეტი აღუდგეს ბათუმს და ერთ-ერთი ყველა ახალ ბინადჩენებული 20% ეკუთვნის ბიერიას იმისათვის რომ ეს ხალხი ჩაასახლოს ერთი და მეორე ბარაკებისგან განთავისუფლების პროგრამა მთლიანად რომ გააკეთო 80 მილიონი ჭირდება და 120 მილიონი მოაკლეს ბათუმს რო 120 მილიონი რო დაუბრუნდეს შეიძლება მთლიანად დიდი ნაწილი მიმართ ამას და საერთოდ აღარ იყოს ახლა და ხელი უნდა შევწყოთ მინაჩენებს და ის პროცენტი დაიტოვოს მერიამ როგორც ყოველთვის ბატონო პრეზიდენტი ეს შეკითხვა ხო არა რომ გაწვინდეს საქარი ამოარდეს შე აქაურობა დამთავრებული ამას რა ეშველება დღეს ხო რა ეშველება დღეს ეხა ესენი ხო გადაასახლეს ხო იმ არა ერთი ოჯახი გავიდა მეორემ ვერ ნახა 400 დოლარი აგე რა ხალი ტირის ეხა მე აწვის ესე ეხა თუ მერია იპოვოს თუ და პრეზიდენტი ხო შეიძლება მერია ფერია მაგრამ რაც არის ჩვენც დაუმატებელი